ეს მანჩესტერის შემადგენელი რა, იუნაიტედის რა. აი ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე აგრესიულები ეგენი ყოფილან. რა, ანგრევენ ლეწავენ. ო! ლაშა. ლაშა. ჯერ არა, მე შემადგენლობები ხო არ დაწერილა, ჰა? ვაიმე დღეს როგორ უნდა ბარსა! ბარსა! რა მოგივიდათ, იმიტომ მოვედი აქ, რომ ბარსას გულშემატკივრო და ლუდი უნდა დავლიოთ თან და უნდა მოვიგო. ბარსა! მანჩესტერი ჩემპიონი. გადმოჯექი წინ. სად? ჩემს წინ. უკეთესად ჩანს აქედან ვითომ? ნუ აი კი. ჩემი ცოლი მირეკავს, ლაშა. ცოლი მყავს მე და ორი შვილი. ალო. რა აჰო მარიკა. არა, რას ნერვიულობ, გული გამისკდა უკვე.